საღამშვიდობის მეგახლავართ ნინო მიქაძე უყურებთ პოლიტიკურ ინტერვიუს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი პარლამენტის წევრი ალუდა ღუდუშაურია. დიდი მადლობა ბატონო ალუდა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა მმართველ-გუნდსა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის საქართველოში ევროკავშირის ოფისში მიმდინარეობდა ეს შეხვედრა. როგორც გახდა ცნობილი, ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ორივე მხარე, მმართველი გუნდიც და ოპოზიციაც ფასილიტატორ ელჩებთან ერთად მიდიან პრეზიდენტის სასახლეში. ჩვენი ჟურნალისტი თორნიკე ხურციძე მუშაობს ადგილზე თემაზე. როგორც კი დამატებით ახალი ინფორმაცია გახდება ცნობილი, ჩვენ მაყურებელს აუცილებლად მივაწვდით მას. ქართული ოცნება შარლ მიშელის ეგიდით წარმოდგენილ განახლებულ დოკუმენტს ხელს მოაწერს. ოპოზიციის გუშინდელი შეფასებები ამ დოკუმენტთან დაკავშირებით შეიცვალა და დღეს სურათი დაახლოებით ასე გამოიყურება. სტრატეგია აღმაშენებელი მედიატორების მიერ წარმოდგენილ დოკუმენტს ხელს მოაწერს და სწორედ ეს გახდა ვაშაძე ჩარკვიანის გაყრის მიზეზი. ზურაბ ჯაფარიძემაც ასევე განაცხადა, რომ ის მზად არის ხელი მოაწეროს მედიატორების მიერ წარმოდგენილ დოკუმენტის ახალ ვერსიას. გაუგებრად აყალიბებს თავის პოზიციას მიხეილ სააკაშვილი. მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობა აკაკი მინაშვილის სახით უარს აცხადებს დოკუმენტზე ხელის მოწერაზე, განსხვავებული პოზიცია აქვს სალომე სამადაშვილს, რომელიც ამბობს, რომ ამ დოკუმენტზე ხელმოწერაზე უარი საგრძნობლად დააზიანებს ოპოზიციას დასავლეთთან ურთიერთობაში. სააკაშვილისგან განსხვავებით კატეგორიულად უარზეა ხელმოწერაზე გიგა ბოკერია, თუმცა ევროპული საქართველოს კატეგორიულობას არ იზიარებს სერგი კაპანაძე, რომელიც ამბობს, რომ ბოლო დოკუმენტი ნამდვილად არ არის იდეალური, თუმცა მასზე ხელის მოწერა აუცილებელია, რადგან ეს ყველაფერი მეტ სარგებელს მოუტანს ოპოზიციას, ვიდრე ქართულ ოცნებას. ასევე შალვა შავგულიძე მიიჩნევს, რომ მიშელის შეთანხმების ტექსტი არ არის სრულფასოვანი, თუმცა ამ ეტაპზე შესაძლებელია, რომ ის საკმარისად ჩაითვალოს. ევროპული საქართველოს წევრმა არმაზ ახვლედიანმა ასევე თანხმობა განაცხადა შარლ მიშელის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტის ხელმოწერაზე. საქართველოს პრეზიდენტი თავის მხრივ მიიჩნევს, რომ ჩიხიდან გამოსავალი გიორგი რურას შეწყალებაა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დოკუმენტზე უკლებლივ ყველას ხელმოწერა იქნება. რაც შეეხება გირჩს, მათ ჯერ კიდევ წინა კვირას თქვეს, რომ საქართველოს პარლამენტი გირჩი სამეფო იქნება, რაზეც პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს გირჩს უპასუხა და მან აღნიშნა, რომ საქართველოს პარლამენტი ეკუთვნის ქვეყანას, ხალხს, საზოგადოებას და ის გირჩის არც ერთი მეფის სამეფო არასდროს გახდება. რაც შეეხება ალიკო ელისაშვილს, ის ელოდება ოპოზიციას პარლამენტში და აპირებს თვალებში ჩახედოს იმ ხალხს, რომელიც გაშმაგებით ლანძღავდა მათ. აი ეს არის თემები, რომლებზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ. ბატონო ალუდა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამშვიდობის. მე გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა შეხვედრა ოპოზიციასა და მმართველ გუნდს შორის. ახლა ისინი ფასილიტატორ ელჩებთან ერთად პრეზიდენტის სასახლეში მიემართებიან. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენი ჟურნალისტი მუშაობს ადგილზე და ჩვენ გვექნება საშუალება თუ რაღაც მნიშვნელოვანი მოხდა ვაუწყოთ ეს მაყურებელს. მოდით თქვენგან მოვისმინოთ, რა მოცემულობა გვაქვს დღეს. ქართული ოცნება ევროკავშირის მიერ წარმოდგენილ ამ განახლებულ დოკუმენტს ხელს აწერს. პირველ რიგში ვნახოთ არჩილ თალაკვაძის განცხადება და კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე მოვისმინოთ თქვენი ანალიზი. ჩვენ გამოვხატეთ პრინციპული მზადყოფნა ევროკავშირის და ევროპის საბჭოს პრეზიდენტის ეგიდით წარდგენილი განახლებული დოკუმენტის ხელმოსაწერად. მიუხედავად იმისა, რომ არჩევნებში 40%-იანი ნდობის პრინციპი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თანდასწრებით შეთანხმდა 8 მარტის დოკუმენტით და ასახულია კონსტიტუციაში, კანონმდებლობაში და სხვა პროცენტულ მაჩვენებელს არ აქვს ლოგიკური ან სამართლებრივი საფუძველი. დღეს პარტიის მიერ გაკეთებულ საჯარო განცხადებაში ვთქვით და განვიხილეთ კიდეც თვითმმართველობის არჩევნებში ნდობის 40%-იანი ზღურის გაზრდა 43%-მდე. ქართული ოცნება მზად არის შეთანხმებას ხელი მოაწეროს ამ მაჩვენებლით. ჩვენ მთელი გუნდი ჩვენს მხარდამჭერებთან ერთად ვართ მომავალზე ორიენტირებული, სწორედ ამით არის განპირობებული ის, რომ ქართულმა ოცნებამ ამ შემთხვევაშიც მიიღო პასუხისმგებლიანი და მომავალზე ორიენტირებული გადაწყვეტილებები. თქვენ ნახეთ თუ როგორ მოიქცა ოპოზიციის რადიკალური ნაწილი და ფიქრობ ეს დამოკიდებულება კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სენატში მკაფიოდ ითქვა, რომ ყოველი დღე, როდესაც ოპოზიცია არ შედის პარლამენტში, ეს არის რუსული ინტერესების მომსახურება და არა ჩვენი და საქართველოს მოქალაქეების სამსახური და მე ვფიქრობ ზუსტად ახლა არის მომენტი, როდესაც ოპოზიციაში მოხდა ლუსტრაცია, თუ ვინ ემსახურება ჩვენი მტრების და მოწინააღმდეგების ინტერესებს და ვინ სემს პატივს ჩვენი ქვეყნის სუვერენულ ინტერესებს და თავის საზოგადოებას. ქართული ოცნება მზად არის ხელი მოაწეროს მიშელის დოკუმენტს. თქვენი კომენტარი თუ შეიძლება. მოგესალმებით, მივესალმები
თქვენს მაყურებელს. ჩვენ და არა მარტო ჩვენ ვფიქრობ, თვალნათლივ დავინახეთ. ვფიქრობ ასევე არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი რომ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე საქართველოს უახლეს ისტორიაში ქართულმა ოცნებამ გადადგა მართლაც ქვეყანაზე და ქვეყნის მომავალზე ორიენტირებული თამამი და ღირსეული ნაბიჯი. ამ ნაბიჯით უპირველეს ყოვლისა ჩვენ ასევე პასუხისმგებლობა ავიღეთ არა მარტო ჩვენ როგორც მმართველ პოლიტიკურ ძალაზე და ჩვენს ქმედებებზე, არამედ გადავდგით უფრო თამამი ნაბიჯი და ავიღეთ კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა, რაც გულისხმობს იმას, რომ არ მივესით ჩვენი ქვეყნის მტრებს ამ ნაბიჯით ვფიქრობ შესაძლებლობა რომ რაიმე სახით დააზიანონ ქვეყნის ინტერესები. ამიტომ, როდესაც ამასაუბრობ აქ ბუნებრივია, როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, ჩვენ ყველამ დავინახეთ, რომ ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატებში და სენატში გაკეთებული განცხადებები, რომ და ვფიქრობ ასევე დასავლეთში და დასავლელი პარტნიორების განცხადებები ყველა ერთხმად მოუწოდებდა ჩვენს ოპოზიციას, რომ ყოველი დაკარგული დღე მათ მიერ უარის თქმა საქართველოს მოსახლეობის მიერ გაცემული მანდატების შესაბამისად განხორციელებული ქმედებებზე პირდაპირ და ცალსახად ეს არის რუსული, ასე ვთქვათ, დღის წესრიგი. ამიტომ ჩვენ შესაძლებლობა გამოვაცალეთ ქვეყნის არაკეთილ მოსურნეებს, რომ რაიმე სახით დაიზიანებინათ ქვეყანა. ამ ნაბიჯით ჩვენ გადავდგით კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, მომავალზე ორიენტირებული ნაბიჯი და მართლაც უპრეცედენტო ვიტყოდი და ისტორიული დღე არის ჩვენი ქვეყნისთვის, როდესაც მმართველი პოლიტიკური ძალა, რომელმაც სრულიად ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ სრულიად ასე ვთქვათ, ლეგიტიმურ კონკურენტულ უნარიან გარემოში და სამართლიან გარემოში ჩატარებული არჩევნების შედეგად მიიღო გამარჯვება და ეს მანდატი ეკუთვნის ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს თანამოქალაქეებს, ამ ქვეყნის მოქალაქეებს და სწორედაც დიახ ასეთი ღირსეული გამარჯვების მიუხედავად ჩვენ განვაცხადეთ სწორედაც რომ ქვეყნის კონსოლიდირებისთვის, ერის კონსოლიდირებისთვის, არა დაყოფისთვის, არა ჩვენი ქვეყნის არაკეთილი მოსურნეების წისქვილზე წყლის დასხმით, გადაგვედგა ის ნაბიჯი, რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში დასრულებულიყო მსჯელობა იმაზე, რომ თითქოს მმართველი პოლიტიკური ძალა ჩამოკიდებული არის თითქოს რაღაც არ ვიცი რაღაც ციფრებს ან რაღაც манипуლირებას. ამით კიდევ უფრო მეტად გავაღეთ ფართოდ ჩვენი ქვეყნის მომავლისკენ კარი და ფიქრობ ამაში ასევე არ ვიქნები ორიგინალური, როდესაც არა მარტო ჩვენმა მოქალაქეებმა, ჩვენმა საზოგადოებამ, ფიქრობ ყველა იმ ქვეყნის სტრატეგიულმა მოკავშირემ ნათლად დაინახა დღევანდელი საქართველოს ხელისუფლების ნება, ნაბიჯები და ის ნაბიჯები, რომელსაც ჩვენ ქართული ოცნება ვდგავთ, ეს არის ნაბიჯები მომავლისკენ, ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისკენ, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უკეთესი მომავლისკენ. ამიტომ დიახაც, როდესაც ჩვენ განვაცხადეთ, რომ 2024-ში ქვეყანა გააკეთებდა და ჩვენ გავაკეთებდით განაცხადს ევროკავშირის წევრობაზე, დიახაც ეს კვლავ არის ურყევი ნება და ამით სამაგალითო ნაბიჯი გადავდგით და დავანახეთ ყველას, რომ დიახ, ჩვენ შეგვიძლია თამამი ნაბიჯების გადადგმა და ჩვენი ნაბიჯები აუცილებლად მიდის და მიიყვანს ჩვენს ქვეყანას იმ დიდი ოჯახში და დიდი ოჯახისკენ, რომელსაც ჩვენი დასავლური დიდი ოჯახი. ბატონო ალულა, თქვენ ახსენეთ ქვეყნის ინტერესები და მე ხლა მაყურებელსაც მინდა შევახსენო, ევროპარლამენტარმა ვიოლა ფონ კრამონმა გააკეთა კომენტარი დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით, სწორედ მაგ კონტექსტში მან ესეთი სიტყვები თქვა, რომ მივესალმები და შევაქებ ქართულ ოცნებას და ყველა იმ პარტიას, ვინც საქართველოს ინტერესებს ყველაზე მაღლა დააყენებს და მოაწერს ხელს შეთანხმებას. ვიოლა ფონ კრამონის სიტყვებია ეს ევროპარლამენტარის შეფასებით, ასევე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო საქართველოს პრეზიდენტმა ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. ამიტომ ჩვენ ეს ყველაფერი დიდ სურათში უნდა დავინახოთ. როდესაც ვსაუბრობ ისტორიულ მომენტზე და მართლაც ისტორიულ მნიშვნელობის, ასე ვთქვათ, ნაბიჯებზე ხელისუფლების მიერ, ეს არის სწორედაც, რომ უახლეს ისტორიაში არ გვახსენდება არც ერთი ფაქტი, რომელიც ლეგიტიმურად გამარჯვებულ ხელისუფლებას გადაედგა ისეთი ნაბიჯი, როგორიც გადადგა ქართულმა ოცნებამ.
აი ეს ყველაფერი ერთიანობაში დიდ სურაში გვაძლევს შემდეგ მოცემულობას, რომ დიახაც ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ვართ იმ დასავლური ღირებულებების მქონე, ნამდვილად დემოკრატიული ქვეყანა, დემოკრატიის პრინციპების ერთგულები და ყოველგვარი სპეკულაცია. ჩვენ აქ უნდა ვთქვათ, რომ სამწუხარო რეალობა არის, მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს, ყავს ისეთი ოპოზიცია, როგორც ყავს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გამოვიჩინეთ და მათ მაგივრადაც რომ სახე შეინარჩუნებინათ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს და ეს ქვეყანა არ იმსახურებს ისეთ ოპოზიციას, როგორც ჩვენს ქვეყანას ყავს და ისეთ დესტრუქციულ ძალებს, როგორც ჩვენს ქვეყანას ყავს ოპოზიციის სახით, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ეს ნაბიჯები ყველა, რაც ჩვენ გადავდგით, ემსახურება არა კონკრეტული პარტიის დღის წესრიგს, არამედ ქვეყნის ინტერესებს და რა თქმა უნდა, ამ ქვეყნის ინტერესებში უპირველეს ყოვლისა ქართული ოცნება არის, იყო და იქნება მომავალშიც ისეთი ნაბიჯების განმახორციელებელი პოლიტიკური ძალა, უაღრესად დიდი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკური ძალა, რომელიც ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებზე არის ორიენტირებული. განსხვავებით ჩვენი, ასე ვთქვათ, ოპონენტებისგან. ჩვენი ოპონენტების და ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ხალხოსმე ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, იმიტომ რომ დესტრუქცია, რომელსაც იჩენენ და თქვენ ასე ვთქვათ, გაახმოვანეთ უცხო ქვეყნის კრიმინალი სააკაშვილის განცხადება, ეს სხვა არაფერი არ არის, გარდა იმისა, რომ თავისთავი ამ ადამიანმა ვერ იპოვა, გარდა იმისა, რომ მისი ხელწერა კარგად ახსოვს ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვდგავთ ისეთ ნაბიჯებს, რომელიც არის უპირველეს ყოვლისა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის ხვალინდელი დღე, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველანი ვართ ერთიანები ამ გადაწყვეტილებაში, გულისხმობ ყველა, როგორც ქართულ ოცნებას, როგორც პასუხისმგებლობით სავსე პოლიტიკურ ძალას, მმართველ პოლიტიკურ ძალას, ასევე იმ თითოეულ მოქალაქეს გულისხმობ ამაში, რომელიც თავის თავს ხედავს საქართველოს უკეთეს მომავალში, თავის თავს ხედავს ევროპულ დასავლურ დიდ ოჯახში და ამისთვის აქვს უნარი, რომ პასუხისმგებლობა, რომელიც 2020 წლის არჩევნებზე ჩვენთან ერთად აიღო, კვლავაც გავაგრძელოთ ხელჩაკიდებულმა ჩვენი ქვეყნის სწრაფვა და უკეთესი მომავლის მოცემა ჩვენი საზოგადოებისა. სალომე ზურაბიშვილის ნაწილზე რომ გადავიდეთ, მე ვთქვი, რომ ფონ კრამონმა აღნიშნა პრეზიდენტის გადაწყვეტილების მნიშვნელობა. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება მაყურებელსაც შევახსენოთ თუ რა განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა, ერთადაც მოვისმინოთ და თქვენგან უკვე ამის შემდეგ თქვენი კომენტარი. ჩემთვის როგორც მთელი საზოგადოებისთვის, კარგად ცნობილი წარსულის მქონე პირი, რომელსაც ბევრი რამე შეიძლება დავარქვათ გარდა პოლიტპატიმარი, არც ერთი ნიშნით ეს იქნება ზნეობრივი, მორალური თუ პოლიტიკური, არ ჯდება შეწყალების რომელიმე კატეგორიაში. ამის მიუხედავად, როგორც ერთხელ უკვე გადავაბიჯე ჩემს თავს და მივიჩნევდი და დღესაც მივიჩნევ, რომ თუ სასწორზე დგას ქვეყნის პოლიტიკური ჩიხიდან გამოსვლა, სტაბილურობა, წინსვლა და მისი მომავალი, პრეზიდენტის მოვალეობა სწორედ ის არის, რომ საკუთარ შეხედულებებსა და პრინციპულობაზე მაღლა დააყენოს ქვეყანა. ამის გათვალისწინებით მზად ვარ, რომ მივიღო ჩემთვის ნამდვილად სკანდალური გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებას ვღებულობ მხოლოდ და მხოლოდ შემდეგი ჩემი პირობით. ანუ ეს ნაბიჯი ამ კრიზისის დასრულებისთვის ბოლო აკორდი უნდა იყოს და გზა გაუხსნას იმას, რომ ყოველგვარი სხვა მოთხოვნის გარეშე ქვეყანა და პარლამენტი შეუდგენ ნორმალურ პოლიტიკურ რეჟიმს და გამოწვევებთან გამკლავებას. ეს ნიშნავს, რომ ჩემი გადაწყვეტილება განხორციელდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ერთი მხრივ
პარტიები ხელს მოაწერენ საბოლოო დოკუმენტს და შევლენ პარლამენტში და მეორე მხრივ ევროკავშირისა და აშშ-ის წარმომადგენლები გამოაცხადებენ, რომ შეთანხმება შედგა. ამ განცხადებიდან ერთი კვირის ვადაში ხელს მოვაწერ შეწყალების აქტს. გისმენთ ბატონო ალუდა, ეს იყო სალომე ზურაბიშვილის განცხადება, თქვენი კომენტარი. პირდაპირ გეუბნებით, რომ მე ვარ ამაყი, როგორც ამ ქვეყნის ერთი რიგითი მოქალაქე, რომ დღეს დიახ საქართველოს თავმად შეუძლია განაცხადოს, რომ ნამდვილად არის უაღრესად დემოკრატიის პრინციპების დამცველი ქვეყანა, დიახ და დასავლური ტიპის და დასავლური ღირებულების მქონე ქვეყანა. ამიტომ ქართული ოცნება, როდესაც 2012 წელს ბიძინა ივანიშვილის თაოსნობით მოვიდა ხელისუფლებაში, ჩვენ განვაცხადეთ, რომ ჩვენ შევქმნით ისეთ ქვეყანას, რომელშიც ყველა ჩვენი მოქალაქე თავს იგრძნობდა დემოკრატიული ქვეყნის მოქალაქედ და ამიტომ დღეს თავმად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიახ ეს მიზანი არის მიღწეული. ჩვენ ხედავთ და მოვისმინეთ პრეზიდენტის განცხადება. ეს არის სანიმუშო მაგალითი იმისა, რომ როგორ შეიძლება ქვეყნის ინსტიტუციებმა იმუშაონ ქვეყნის და არა ვიწრო ასე ვთქვათ, კერძო გნებავთ პოლიტიკური, გნებავთ საკუთრივ თავის დანახვის პრიზმაში მიღებული გადაწყვეტილებით. ამიტომ დღეს ნამდვილად მე როგორც ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქე და ამ ქვეყნის შვილი მიმაჩნია, რომ ვარ უაღრესად ამაყი, რომ დღეს საქართველო არის დიახაც როგორც სანიმუშო ქვეყანა დემოკრატიული ღირებულისა. მიუხედავად ნამდვილად იმ შეფასებისა, რასაც შეიძლება რომ იმსახურებდეს ჩვენი ოპონენტები, თუნდაც ის პირები, ვიზეც და ის პირი, ვიზეც ქალბატონი პრეზიდენტი საუბრობდა, ჩვენ უფრო მეტი ასე ვთქვათ, ხვალინდელ დღეზე ორიენტირებული ქვეყანა გვინდა, უფრო მეტად სტაბილური, უფრო მეტად მომავალზე ორიენტირებული. და აქ არის ერთი მარტივი პრინციპი. ყოველივე ეს ემსახურება და მოემსახურება კვლავაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების კეთილდღეობას და უკეთეს მომავალს. ამიტომ დღეს ყველა ის განცხადება, რომელიც პრეზიდენტის ჩათვლით გაკეთდა, მართველი პოლიტიკური ძალით დასრულებული, ემსახურებოდა მხოლოდ ერთადერთ მიზანს, რომ საქართველო კიდევ უფრო გაძლიერდეს და ამ გაძლიერებულ საქართველოში ქართული ოცნება კვლავაც ჩვენ ხალხთან ერთად ბევრ გამარჯვებას ვიზეიმებთ და რასაკვირველია, ეს გამარჯვება არ იქნება მხოლოდ ქართული ოცნების საკუთრივ გამარჯვება, ამ გამარჯვებაში საკუთრივ დაინახავენ ყველა ჩვენი მოქალაქე თავის თავს, თავის ოჯახს და უკეთეს მომავალს. დიახაც საქართველო დღეს არის გამარჯვებული და მომავალშიც ვიზეიმებთ არაერთ გამარჯვებას უკეთესი მომავლისთვის. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა კიდევ ერთი განცხადება სალომე სამადაშვილის, სანამ ის პრეზიდენტის სასახლეში შევიდოდა, მან განაცხადა, რომ ის აწერს ხელს ამ დოკუმენტს. მე ინდივიდუალურად მე მაყურებელს ასევე შევახსენებ, რომ ჩვენ გქონდა საშუალება რამდენიმე წუთის წინ ჩვენს ეთერშიც უკვე ჩანდა კადრები პრეზიდენტის სასახლისიდან, სადაც არიან შეკრებილები ამ წუთებში, როგორც მართველი გუნდი, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები. ჩვენ ვადევნებთ თვალსმოვლენებს და როგორც კი გვექნება საშუალება და როგორც კი გადაწყდება საბოლოოდ დოკუმენტის ხელმოწერა, ჩვენ მაყურებელს საშუალება ექნება ამ პროცესს პირდაპირ ეთერში ადევნოს თვალი. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ დავით ბაქრაძეც ინდივიდუალურად აპირებს ხელი მოაწეროს მიშელის დოკუმენტის განახლებულ ბოლო ვერსიას. ბატონო ალუდა, გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ეს არის ნიკა მელიას თემა. სალომე ზურაბიშვილის განცხადების შემდეგ მან საკმაოდ ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში, სადაც ის უარს ამბობს პრეზიდენტის შეწყალებაზე. ფაქტობრივად, როგორც ჩანს, მას არ სურს გირაოს გადახდა, არ უნდა შეწყალება და ერთადერთი აზრი, ვთქვათ, რაც ამ დროს ადამიანს შეიძლება გაუჩნდეს, მე ხლა ოპოზიციის გადმოსახედიდან ვამბობ. ვფიქრობ თუ არა, რომ შეიძლება ოპოზიციამ იგულისხმოს, რომ თუ არ უნდა და თქვათ თუ სურს პატიმრობაში დარჩენა, დარჩეს. იმიტომ რომ მან კატეგორიული უარი განაცხადა პრეზიდენტის შეწყალებაზე. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნავს, რომ ბატონი მელია პირდაპირ გეუბნებით, რომ თუ აქამდე მე პირადად გამეკეთებია განცხადება, რომ ის არის საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, ტყვე, იმიტომ რომ მას აქვს თავისი საკნის გასაღები პრაქტიკულად ჯიბეში, შეუძლია გადაიხადოს გირაო და გამოვიდეს. დღეს ნათლად დადასტურდა, რომ ის არის პირდაპირ მიხეილ სააკაშვილის ტყვე. ამიტომ
რასაც უკან ნახებს მიხეილი სააკაშვილი, ამას აკეთებენ ეს ბატონები და ქალბატონები. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ერთხელა სამუდამოდ დააღწიონ თავი ბატონი სააკაშვილის ტყვეობას და მის ბულინგს. მე არ ვიცი რა კომპრომატი აქვს მას ასეთი, რომელიც გამოთაც ასე ეშინიათ და პირდაპირ გეუბნებით, რომ ნათლად დადასტურდა ის, რომ აქ არ არის საუბარი არანაირი არც ქვეყანაზე, არც ამ ქვეყნის რომელიმე მოქალაქეზე. აქ არის საუბარი პირდაპირ გეტყვით უცხო ქვეყნის კრიმინალ სააკაშვილიზე და მის ბანაკში გაერთიანებულ ასე ვთქვათ რადიკალებზე. ამიტომ მათი დღის წესრიგი მარტივი არის. მათ არანაირად არ ადარდებს არც ქვეყანა, არც დასავლელი პარტნიორები, არც ამერიკის შეერთებული შტატები, არც არაფერი. მათ ადარდებს ის ბრჭყალებში ბოლომდე მიუყვანელი საქმეები, რომელიც მათ დროს ჰქონდათ. რა გულისხმობ ამაში? მათ დროს თუ ვინმე დარჩათ და ბუნებრივია, ალბათ ამ ხნის განმავლობაში დაგროვდა ადამიანთა გარკვეული რაოდენობა, ვისაც ისურვებდნენ როგორ ეწამებინათ, როგორ ციხეში ჩაეყარათ. აი ამ ადამიანების ტყვეობა მოენატრათ და ქვეყანაზე შტურმი მოენატრათ ამ ადამიანებს. თუ ჩვენ როგორი პრიზმითაც არ უნდა შევხედოთ, მოცემულობა არის შემდეგი. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ოპოზიციის გარკვეული წევრები განსხვავებული პოზიციას აფიქსირებენ და ჩვენ ხედავთ, რომ რაზე არის საუბარი. აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ რაიმე სახის ქვეყნის ინტერესი დევს მათთვის რომელიმე სასწორს. აქ არის პირდაპირ ერთი ინტერესი, რომ როგორმე დააბრუნონ ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი პირდაპირ გეუბნებით. ეს გულისხმობს იმას, რომ უნდა დაბრუნდეს და სხვათა შორის ერთი კვირის უკან პასპორტი როგორ მოისროლა საქართველოს მოქალაქეობის მორიგმა მათმა პოლიტიკურმა მამამ ადეიშვილმა, აი ეს ბატონები და ქალბატონები უნდათ რომ დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და ამიტომ არის მათი დღის წესრიგი აგებული იმაზე, რომ როგორმე რევოლუცია, იყოს დესტაბილიზაცია, იყოს ტერორი, ავარი არის რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში. აი იმ შემთხვევაში თუ უბრალოდ ვინც ამ დოკუმენტს ხელს მოაწერს, იქნება ეს თქვათ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ინდივიდუალური ხელმოწერით ან რომელიმე ოპოზიციური პოლიტიკური პარტია, ვინც ამ დოკუმენტს ხელს მოაწერს. თქვენი შეფასებით არის თუ არა ეს გამიჯნა აი იმ რადიკალური ძალისგან, რომელზეც თქვენ საუბრობთ. ნუ გულისხმობ სააკაშვილს, რა თქმა უნდა და სააკაშვილის საფარქვეშიდან გამოსვლა. არის ეს ამის დამადასტურებელი? არის ასე ვთქვათ ესეთი ორიგინალური გამოთქმა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ალბათ აი ეს მიესადაგება დღევანდელი მათ მოცემულობას, თუმცა ასევე ვისურვებდი რომ ნამდვილად რეალურად გაემიჯნონ და გადადგან თავამი ნაბიჯები. აქ არის საუბარი იმაზე რომ ქვეყანა არ გიყვარდეს იმ ზომაზე რომ ხელისუფლებაში იყო და ატერორებდე და ქვეყანას ზიანს აყენებდე და უსკრულში მიყავდეს, ეს კიდე გასაგებია. მაგრამ იყო ოპოზიციაში და იქაც აგრძელებდნენ მსგავს ნაბიჯებს, ეს უკვე პირდაპირ ვიზახი, რომ მართლაც არ ვიცი, როგორი ფორმულირება შეიძლება მოეძებნოს, ეს ხალხი არიან ამ ქვეყნის წრეები. ამიტომ პირდაპირ ვიზახი, ვინც ამ ქვეყნის წრეებს რაიმე ფორმით გაემიჯნება, აიგებს თავამ გადაწყვეტილებას და ნაბიჯებს გადადგავს დეესკალაციისკენ პროცესებისა, ფიქრობ, ეს არის მათი ვალდებულება. არანაირი აქ გმირობა არ შეიძლება მათ საქციელს ეწოდოს, თუმცა პირდაპირ ვიძახი, რომ ეს არის მათი ნაკისრი პასუხისგებლობის აღება, სხვა არაფერი. ამიტომ მართალია გვიან, მართალია რადიკალური ნაბიჯების ფონზე მათი მხრიდან, თუმცა მაინც ვისურვებდი, რომ მეტად თამამი ნაბიჯები გადადგან და მეტად გაემიჯნონ ბატონ სააკაშვილის, ბატონ უგულავას და მათ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ძმას ბოკერიას. აი ჩვენ ახლა კაცში ვხედავთ, რომ სალომე ზურაბიშვილი საქართველოს პრეზიდენტი გამოვიდა უკვე იმ შეხვედრას გულისხმობ, რომელიც ამ წუთებში პრეზიდენტის სასახლეში იმართება და ჩვენ ახლა მოვუსმენთ. მაგრამ ახლა უკვე ჩავერთეთ ტელევიზიებში, მინდა მივესალმო ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩებს, მინდა მოგესალმოთ თქვენ, გისურვოთ მობრძანება ამ სასახლეში, ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს შესაძლებლობა გვექნება აწი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს დღე ყველასთვის. მე მგონი ახალი საწყისი ამ ქვეყნისთვის, მშვიდობიანი და საქმიანი საწყისი იმისათვის, რომ ჩვენ მართლაც დავძლიოთ ყველა ის გამოწვევები და ბევრი არის ის გამოწვევები, რომელიც ჩვენ გველოდება. მე მინდა თქვენ გადმოგცეთ ბატონო კარლ
სიტყვა. Welcome everybody, and I am very happy today to welcome you here in this palace, because today is very important day, as it is beginning for the peaceful as well as very business-like beginning. Madam President, President Michel, colleagues, friends gathered here today. Today is truly a remarkable moment. I would say it's even an emotional moment for me after 4 months of facilitation talks and 2 months of mediation under the supervision and leadership of President Michel, and working together with his personal envoy, Christian Danielsson, who could not be with us here today. მოგესალმებით ქალბატონო პრეზიდენტო, მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი დღეა და მე შემიძლია ასევე ვთქვა, რომ ეს ჩემთვის ძალიან ემოციებით სავსე დღეა. იქიდან გამომდინარე, რომ 4 თვის განმავლობაში ფასილიტაციის პროცესში ვიყავით ჩართული და შემდეგ კიდე რამდენიმე თვე მედიაციის პროცესში, რომელიც მიმდინარეობდა ბატონ შარლ მიშელის ხელმძღვანელობით და მისი პერსონალური წარმომადგენლის ბატონ დანიელსონის ჩართულობით. As the agreement says, a way ahead for Georgia, I truly believe it is. As we know, it's not the end of the story by signing this agreement, but it's the beginning of turning to the next chapter, which will be to make sure that the Parliament can start working together towards the stated aims that are part of this agreement. და ეს დღევანდელი შეთანხმება, რომელსაც ქვია გზა საქართველოსთვის, მისი ხელმოწერით ეს პროცესი კი არ სრულდება, არამედ იწყება ახალი თავი იმ ჩვენი საერთო მოქმედებისა, რომელიც გაგრძელდება პარლამენტში, რომელიც ამ მიზნისკენ საქართველოს მომავლისკენ ისწრაფვის. I believe this agreement marks a fundamental point. I'm very much looking forward to, as the EU ambassador here, accompany these measures, these undertakings contained in the agreement. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და მე როგორც ევროკავშირის ელჩი, რომელიც ჩართული ვიყავი ამ საკითხში, მინდა ეს ხაზგასმით აღვნიშნო. And I believe, to finish, that it's not only those of us who are gathered here this evening who breathes a sigh of relief this evening, but also the majority, the large majority, if not all, of Georgia's citizens. და დღეს ვინც აქ ვართ შეკრებილები, ის უმრავლესობა მარტო ის ხალხი კი არ არის, რომელიც ამ შეთანხმებას ხელს აწერს, არამედ საქართველოს მოსახლეობა, საქართველოს მოქალაქეები. Thank you so much again for having the honor of working together with all of you through these months, and thanks for this event that we're experiencing this evening. Didi Madloba, thank you so much. დიდი მადლობა ყველას იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც ჩვენ გქონდა ამ პერიოდის განმავლობაში და ასევე იმისთვის, რომ ჩვენ დღეს ვართ და ამ შეთანხმებას ხელი ეწერება. Gamarjoba, I'm very pleased to be with all of you this evening after 6 long, hard months of effort. As I have said many times before, I will say again tonight, the United States is committed to Georgia's success as a stable, prosperous democracy. You all have shown real political courage throughout this long, difficult process, and real leadership tonight in agreeing to sign President Michel's compromise agreement. I am really honored to be here with you for this important moment in Georgia's democratic development and on your path forward to
Euro-Atlantic and European integration. It is really my honor to be here, and on behalf of the United States, I just want to say congratulations to you and my sincere thanks. Didi madloba gilosaft. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს მე აქ ვიმყოფები ყველა თქვენთან ერთად და ამ 6 თვის განმავლობაში ჩვენ ასეთი რთული მუშაობა გავწიეთ და ამერიკის შეერთებული შტატების სახელით მინდა მადლობა მოგიხადოთ ისევე როგორც მოგილოცოთ საქართველოს ეს წარმატება იმისთვის რომ საქართველო გახდეს აყვავებული და მას ჰქონდა პოლიტიკური საქართველოს ჰქონდა ის პოლიტიკური გამბედაობა რომ ამ პროცესში ჩაბულიყო და მის თავრობას და პარტიებს უხდი მადლობას იმისთვის რომ ხელი მოაწერეს პრეზიდენტ მიშელის მიერ მოწოდებულ შეთანხმებას რომელიც კომპრომისზე იყო დამყარებული. ეს არის საქართველოს დემოკრატიის განვითარების გზაზე გადადგმული ნაბიჯი და მისი გზა ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ და ამერიკის შეერთებული შტატების სახელით მე მინდა თქვენ მოგილოცოთ და მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის. Signing ceremony. ეხლა დავიწყებთ ხელმოწერის ღონისძიებას. ხელი ეწერება პოლიტიკურ პარტიებს შორის შეთანხმებას. სახელწოდებით საქართველოს საომავლო გზა. To be signed an agreement between political parties named a way ahead for Georgia. ხელს აწერენ. The signers are დავით ბაქრაძე. მოგესალმებით. მე როგორც პარლამენტის ინდივიდუალური წევრი ხელს ვაწერ ამ შეთანხმებას, იმიტომ რომ ეს შეთანხმება ჭირდება საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალს. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება, რომ პრეზიდენტმა მიშელმა, ჩვენმა მეგობრებმა ბრიუსელში და ვაშინგტონში დაინახონ, რომ ქართული საზოგადოება იმსახურებს დახმარებას, თანადგომას და იმსახურებს უკეთეს მომავალს. ხელს ვაწერ იმიტომ, რომ ამ შეთანხმებით უნდა დავასრულოთ უკანონოდ, უსამართლოდ და პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანების არსებობა, შევამციროთ პოლარიზაცია და გავხსნათ გზა უკეთესი არჩევნებისკენ. დიდი მადლობა, მე როგორც ინდივიდუალური წევრი პარლამენტის უერთდები და ხელს ვაწერ. Individual member of parliament, I am joining this agreement and I am signing it for the better future of Georgia, to have the better future here, to go to the Euro-Atlantic path, as well as to exclude the politicized justice in future. So I am joining and signing. ალეკო ელისაშვილი. მოგესალმებით. მივესალმები განსაკუთრებით და მადლობას ვეთქვი ელჩებს, ევროკავშირის ელჩ საქართველოში ბატონ ხარცელს, შეერთებული შტატების ელჩს ქალბატონ დეგნანს უზარმაზარი შრომისთვის და უზარმაზარი გარჯისთვის და საქართველოს ასეთი თანადგომისთვის. მადლობას ვეთქვი პრეზიდენტ მიშელს, ასევე საქართველოს თანადგომისთვის და ბატონ დენიელსონს, რომელმაც ასევე არაფერი დაიშორა იმისთვის, რომ ეს შეთანხმება შემდგარიყო. მე წარმოვადგენ პარტიას, მოქალაქეებს, ჩვენ ორი ვართ ამ პარტიიდან წარმოდგენილი პარლამენტში და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც მოვაწერეთ ხელი შეთანხმებას და შევედით პარლამენტში. და ამის გამო უზარმაზარი ნიაღვარი სიძულვილის და ზიზღის დავიმსახურეთ. მაგრამ დღევანდელი დღეც, დღევანდელი შეთანხმებაც ადასტურებს, რომ ჩვენი პოზიცია იყო აბსოლუტურად მართალი და აბსოლუტურად მკიცე. და მე ვარ ძალიან ამაყირო დღეს ამ შეთანხმებას, საერთო შეთანხმებას ვაწერ ხელს, ვინაიდან ეს დღე ადასტურებს, რომ ჩვენ სინამდვილეში ვიბრძოდით უკეთესი საქართველოსთვის და ჩვენ მზად ვართ არა მარტო ის სიძულვილი, არამედ გაცილებით მეტი, გაცილებით უფრო რთულ ბრძოლაში შევიდეთ, ისევ და ისევ უკეთესი საქართველოსთვის. So welcome everybody, and I would like to express my gratitude towards the ambassadors, EU Ambassador Mr. Hartzell, as well as US Ambassador Ms. Kelly Degnan, and to thank them for this
tremendous efforts and the work that they had done, as well as support for Georgia, as well as for the great gratitude towards the President Michel and Mr. Danielson. Our party citizens, we are only two there. We were first who joined the parliament. And because of it, there was a lot of hate towards us. But our position now seems that it was absolutely right, because now it seems that we were true, and now we are very proud that we were combating for the better Georgia, and now we are signing this also for it. Badri Japaridze. Საამშროებისა, დიდი მადლობა ქართულ პრეზიდენტოს მასპინძლობისთვის. მე მინდა მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, პრეზიდენტ მიშელს, მისი ძალისხმევისათვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ელჩ დეგნანს და ელჩ ჰარცელს. ეს არის დოკუმენტი, რომელმაც საფუძველი უნდა ჩაუყაროს უმნიშვნელოვანეს ცვლილებებს ჩვენს ქვეყანაში, უმნიშვნელოვანეს რეფორმებს, რის შედეგადაც ქვეყანა უნდა გადადგეს დიდი ნაბიჯი ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისაკენ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმება, რომელიც კომპრომისს მოითხოვდა ყველა მხრიდან. ჩვენ მოვახერხეთ ეს კომპრომისი გავუკეთებინა და მე მინდა კიდევ ერთხელ გადაუხადო მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ პროცესში. დიდი მადლობა. I would like to express my gratitude to President Michel for all those efforts that he had in this process, as well as to the ambassadors Hartzell and Degnan for this document, which is the basis for the changes and reforms that will be the real step for the better future of Georgia. Yes, it was based on the compromise, and we would like to express gratitude towards all those who were engaged in this process. Zurab Japaridze. მოგესალმებით ყველას. უერთები, მადლობის დიდი მადლობა ბატონ კარჰარცელს, ბატონ კელდეგნას, ბატონ შამიშელს, ბატონ პრეზიდენტს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ მოლაპარაკების პროცესში. რთული პროცესი იყო ძალიან. მე ვიცი, რომ უამრავი ადამიანი ხლა ამ დოკუმენტის ხელმოწერას რაც იმედის თვალით უყურებს ამ საყოველთაო ნიჰილიზმის შესაძლებლობაში, რაღაცნაირი იმედი აქვს ადამიანებს, რომ ამ დოკუმენტს ხელს მოვაწერდა, ამითი ქვეყანაში რაღაცა პოზიტიურისკენ შეიცვლება. რთულია ამ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენ ცხოვრობთ, ესეთი იმედის ქონა, მაგრამ მეც იმის იმედად, რომ ეს დოკუმენტი მართლა იმუშავებს, ვაწერ ამ დოკუმენტს ხელს. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. I would like to thank everybody, to thank ambassadors, to thank President Michel, as well as those who were involved into this process. The process was very difficult, and a lot of people now are looking with a hope on it. And we hope that this document will change things for the better, and positive changes will come. It is difficult, but because of it, we are signing it. Mamuka Khazaradze. მოგესალმებით, ქალბატონო პრეზიდენტო, მადლობა მასპინძლობისთვის. მივესალმები პრეზიდენტ მიშელს, ქალბატონ დეგნანს, ბატონ ჰარცელს, დამსწრე საზოგადოებას. მინდა შევუერთდე გამომსვლელებს და მადლობა გადაუხადო ყველას მოთმინებისთვის. მინდა ვისურვო, რომ მომავალში საქართველოში პოლიტიკურ პარტიებს არ დაჭირდეთ ამდენი ხანი საკითხების შესათანხმებლად და ამდენი შუამავალი. მინდა ვისურვო, რომ დღევანდელი დღე იქნება გარდატეხის და შემოტრიალების წერტილი ჩვენი ქვეყნის სწრაფი განვითარების, რამე თუ ძალიან ბევრი წელი დავკარგეთ ჩვენ ერთ ადგილზე დგომით და შეიძლება ითქვას უკან გადადგმული ნაბიჯებით. მინდა პერსონალური მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც შეიძლება წინა სცენაზე არ იდგა მოლაპარაკების დროს, მაგრამ ასრულებდა ძალიან დიდ ტექნიკურ და მხარდაჭერ სამუშაოს, რამაც დღევანდელი დოკუმენტი გახადა, ესე ვთქვათ, რეალობა.
დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მინდა რომ საქართველოს გაიმარჯოს და ჩვენი ქვეყანა იყოს ძალიან წარმატებული. So thanks to everybody, to President Michel, to Ambassadors Hartzell and Degnan, as well as all people involved. And we would like that in the future, that we would not need so many mediators as so long time to come to the agreement. And we believe that this will be the point from where everything will change and develop very fastly, because we lost a lot of time, and Georgia should be prosperous and developed. ვახტანგ მეგრელიშვილი. მადლობა ქალბატონ პრეზიდენტობას ფიზლობისთვის, მეც ისევე როგორც ყველა შეგვერთდები ჩემს კოლეგებს და ყველას უღრმეს მადლობას გადაგიხდით თქვენი შრომისთვის ამ გრძელ პერიოდში. მე მესმის, რომ ეს ჩვენი პასუხისმგებლობაა და თუ ჩვენ გვინდა ევროპულ სტრუქტურებში და ნატოში ინტეგრაცია, ჩვენ უნდა შევძლოთ ერთმანეთთან ლაპარაკის სწავლა. და ანუ ეს მე ვფიქრობ, რომ ბოლო შემთხვევა შეიძლება იყოს და მხოლოდ ამით გამოვისყიდით თქვენს წინაშე იმას, რომ ამდენი გაწვალეთ, თუ ამის შემდეგ ჩვენ ვისწავლით ერთმანეთთან ლაპარაკს და აღარასოდეს აღარ დაგვჭირდება ამ ტიპის დახმარება. დიდი მადლობა იმისთვის, რაც ჩვენთვის გააკეთეთ ყველას. So thank you very much for all your efforts, and we understand how big a responsibility it is. And as we have aspirations for Euro-Atlantic to join NATO, we should study to talk to each other, and you would not need so many efforts to help us and to assist us in this process. შალვა პაპუაშვილი. მადლობა ქალბატონო პრეზიდენტო მასპინძლობისთვის, მადლობა პრეზიდენტ მიშელს, მადლობა ელჩებს იმ გაწეული შრომისთვის, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში დაუღალავად ეწეოდით. ამ შეთანხმებას მე პირადად ხელს ვაწერ სწორედ იმიტომ, რომ 31 ოქტომბერს ქართველი ამომრჩევლების მიერ გაკეთებული არჩევანი ბოლომდე აისახოს საქართველოს პარლამენტში. ყველა ჩვენი ამომრჩეველი იყოს წარმოადგენელი ამ პარლამენტში, ვინაიდან მხოლოდ თანხმობით შეიძლება დღევანდელ რთულ ვითარებაში, როდესაც გარეთ პანდემია, მხოლოდ თანხმობით პარტიებს შორის თანხმობით შეიძლება ასეთ სიძნელების დაძლევა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. So thanks to President for hosting us, as well to the President Michel and ambassadors for this tremendous work. And this agreement that we are signing now is the reflection of the elections of 31st of October, and this will of electorate of the people will be reflected in the parliament, which should work on all those challenges like pandemic and others which we are now facing. So we are signing the document with this faith. სალომე სამადაშვილი. მადლობთ ქალბატონო პრეზიდენტო, მადლობთ ბატონო ელჩო, ქალბატონო ელჩო. მინდა განვაცხადო, რომ მე დღეს ხელს ვაწერ ამ დოკუმენტს როგორც ინდივიდუალური წევრი საქართველოს პარლამენტის და მინდა განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა ევროპული საბჭოს პრეზიდენტს ბატონ მიშელს. ეს დოკუმენტი და ამ დოკუმენტის ხელმოწერა დღეს ადასტურებს ერთადერთ რამეს, რომ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ სახელმწიფოს არ აქვს სხვა ალტერნატივა გარდა ევროპული მომავლისა. საქართველო დღეს ამ ხელმოწერით, ამ დოკუმენტის ხელმოწერით კიდევ ერთ ნაბიჯს გავს ევროპისკენ და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ ხელი მომეწერა ამ დოკუმენტისთვის. აქვე მინდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ ეს დოკუმენტი ასევე გახლავთ გზა იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში დავასრულოთ პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა, გავათავისუფლოთ პოლიტპატიმრები, მათ შორის ნიკა მელია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და გიორგი რურუა. და ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ მომავალში ჩვენ აღარასოდეს დაგვჭირდება აი ესეთი შეწუხება, მე ვიტყოდი, ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფოს მეგობრების იმისთვის, რომ ვიცხოვროთ ისე, როგორც ეკადრება ჩვენ სახელმწიფოს და ისე, როგორც ეკადრება ევროპულ
ქვეყანას. მე ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სულ მალე ნიკამელიას გათავისუფლების შემდეგ საპატიმროდან შესაძლებელი გახდება, რომ ოპოზიციური სპექტრი სრულად იყოს წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში, მათ შორის ყველაზე მრავალრიცხოვანი ოპოზიციური პარტიის შემადგენლობით. გმადლობთ. So thank you very much for these efforts, because the signing of this document is the step towards the Europe, towards the European aspirations. Georgia does not have another alternative. This is only the path towards Europe. And by the signature of this document, we would like to end the politicized justice. And we are waiting when the political prisoners, Melia and Rurua, will be released. And we will not need in the future to bother our friends and live as our country deserves. And we hope that after release of those people, the whole oppositional spectrum will join the parliament and we will continue working there. Khatuna Samnit. მოგესალმებით. დიდი მადლობა ქალბატონ პრეზიდენტ თომას პინძლობისთვის. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მეგობრებს, ამ ქვეყნის დიდ გულშემატკივრებს, რომლებმაც ძალიან ბევრი დრო და გული ჩადეს ამ პროცესში, ქალბატონ დეგნანს და ქალბატონ ჰარცელს, ასევე პრეზიდენტ მიშელს, რომელიც არ მოეშვა ამ პროცესს, მიუხედავად წარუმატებელ დამთავრებული რამდენიმე რაუნდისა და არაერთხელ განაცხადა, რომ ეს ქვეყანა არის ევროპული, ამ ქვეყანას აქვს გაკეთებული არჩევანი და ჩვენ გვერდში დაუდგებით მანამ, სანამ არ შევძლებთ ამ კრიტიკული ვითარებიდან ქვეყნის გამოყვანას. მე მჯერა, რომ ამ დოკუმენტის ხელმოწერით ჩვენ შევძლებთ დავასრულოთ პოლიტიკური დევნა, შევძლებთ, რომ ვითანამშრომლოთ, დამთავრდეს მტრობა ქართულ პოლიტიკაში, დამთავრდეს დაპირისპირება და განცდა, რომ შავთეთრია ეს ქვეყანა. ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერია ამ დოკუმენტში სხვა ფუნდამენტურ საკითხებთან ერთად, რომელიც ეხება პროპორციულ სისტემას და დაბალ ბარიერს, ისე რომ მომავალ პარლამენტში და ყოველთვის ამიერიდან თითოეული მოქალაქის ხმა იყოს ასახული პარლამენტში, კონდეს მრავალპარტიული პარლამენტი, ანუ ევროპული პარლამენტი და შევძლოთ ვითანამშრომლოთ მომავალში ისევ და ისევ მტრობის და დაპირისპირების გარეშე. სხვა ალტერნატივა არ არსებობს, ჩემი აზრით, სწორედ ამიტომ ხელს ვაწერ ამ დოკუმენტს, ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა, ჩვენმა ამერიკელმა პარტნიორებმა არ დაიშურეს არაფერი იმისთვის, რომ აქამდე მივსულიყავით. მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემს კოლეგებს ოპოზიციური პარტიებიდან, ეს იყო ძალიან მტკივნეული და რთული პროცესი. ეს პროცესი არ დასრულებულა, ჯერ კიდევ ველოდებით სხვა წევრებს, ვისაც მანდატი აქვს, რომ შემოუერთდნენ ამ პროცესს და ამით გავაგრძელოთ ერთად მუშაობა იმ საკითხებზე, რომელიც ამ დოკუმენტშია ასახული, რომელიც შემოგთავაზა პრეზიდენტ მიშელმა ჩვენი ყველას მოთხოვნების გათვალისწინებით კომპრომისით და ამ პროცესში კიდევ ერთხელ დავადასტუროთ, მიუხედავად ძალიან გრძელი პროცესისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ევროპული სახელმწიფო, შეგვიძლია კომპრომისებით მივაღწიოთ შეთანხმებას და შეგვიძლია იმედი გაუჩინოთ ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც უკვე დიდი ხანია ელოდებიან, რომ გადავჭრით ამ პრობლემას, ვითანამშრომლოთ მომავალში და შევთანხმდებით. დიდი მადლობა. I would like to express my gratitude to our friends for these efforts that they had in this process. And they put their time as well as whole heart. And President Michel, who was continuing these efforts, and who is repeatedly saying and underlying that this country is European, it has its European choice and aspirations. And he was on our side before we overcame this deadlock. And this is the time when this intimidation and the clashing should be finalized, and to show everybody that this country is not only black and white. And there is a very important point in this document regarding the proportional system and low threshold, when
all voices of all citizens of Georgia could be reflected in the parliament. And we can live there not to be enemies to each other. And we would like to express again gratitude to our European and American partners, and also towards our colleagues from opposition. This process was quite difficult and painful, but we are continuing our work. And we hope that Georgia will be this European state. And this is the hope for everybody. And because of it, we are signing this document. Archil Talakwadze. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით, ქალბატონო პრეზიდენტო, მივესალმები პრეზიდენტ შარლ მიშელს, მივესალმები პატივცემულ ელჩებს და ჩვენს კოლეგებს. დღეს არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რომელიც საქართველოს დემოკრატიის გაძლიერებას უკავშირდება და ის ფუნდამენტური დემოკრატიული რეფორმები, რომელიც ჩვენ საზოგადოებასთან და პარტნიორებთან ერთად გავატარეთ, დღეს გვაძლევს საშუალებას, რომ გქონდეს წარმომადგენლობითი და მრავალპარტიული პარლამენტი. ეს შეთანხმება სწორედ ამას ემსახურება და ვფიქრობ, რომ პოზიტიური ნაბიჯი არის ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. ჩვენ დღეს მნიშვნელოვანი განმარტებები მოვისმინეთ, გაკეთდა მნიშვნელოვანი განმარტებები ისეთ საკითხებთან მიმართებაში, როგორიც არის პატიმრების საქმეები, როგორიც არის 53%-იანი ნდობის ზღვრის გამოყენება თვითმმართველობის არჩევნებში, ასევე 2/3-იანი კვორუმის პრინციპების გამოყენება, რომელთან ერთად არსებობს შეთანხმება, რომ ჩვენ შემოვიღებთ და კანონში გავწერთ ასევე ჩიხის საწინააღმდეგო მექანიზმს, რომელიც შესაბამისობაში იქნება ევროპულ საუკეთესო პრაქტიკასთან. სურს მადლობა გადაუხადო მედიაციისთვის პრეზიდენტ მიშელს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის ელჩებს საქართველოში, რაც მთავარია ჩვენს თანამოქალაქეებს იმისათვის, რომ მოთმინებით ადევნებდნენ თვალს ამ თვეების განმავლობაში საკმაოდ დაძაბულ პოლიტიკურ მოლაპარაკებებს. ველით ნაყოფიერ თანამშრომლობას ოპოზიციასთან საქართველოს პარლამენტში. So, good evening, Madam President, President Michel, dear ambassadors. Today is a very important day for the strengthening of the Georgian democracy, because we are conducting now fundamental democratic reforms, and it gives us opportunity to have the multifunctional, strong parliament. And this is a very positive step towards the development of the country. Today, we are made quite important explanations regarding the prisoners, as well as the 43% threshold within the elections of the self-government, local elections, and 2/3 quorum. This and together with the anti-deadlock mechanisms which will be introduced in correspondence with the best European practices. And we would like to thank everybody, our mediators, our ambassadors, as well as our citizens, for those who were looking for, and as well during these very long and difficult negotiations. And we are waiting for the very fruitful cooperation with our colleagues from opposition in a parliament. გიორგი ვაშაძე. მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები ბატონ შარლ მიშელს, პრეზიდენტს, რომელმაც ძალიან დიდი სამშრომლო გასწია იმისთვის, რომ შეთანხმება იყოს. მივესალმები ქალბატონ პრეზიდენტს, რომელსაც პირველად ხვდები და მინდა მადლობა უთხრა არა მხოლოდ მასპინძლობისთვის, არამედ დღევანდელი ინიციატივისთვის შეწყალებასთან დაკავშირებით. მადლობა თქვენ და განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ დეგნანს და ბატონ ჰალცელს მართლა იმ საოცარი შრომისთვის, რომელიც ამ 6 თვის მანძილზე თქვენ გააკეთეთ. შაბათი, კვირა, დღე, ღამე 24 საათიან რეჟიმში ეს მართლა საოცარი სამუშაოა და ეს ნამდვილად თქვენ მანდატში პირდაპირ არ შედის და მადლობა ჩემი სახელით და ჩემი კოლეგების ყველა სახელით თქვენ ამ შრომისთვის რაც გააკეთეთ.
დღევანდელი დღე არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, რომ დღევანდელ დღეს არ ყავს დამარცხებული. დღეს ყველა ვართ გამარჯვებული. პირველ რიგში გამარჯვებული არის საქართველოს მოქალაქეები, ქართველი ხალხი, გამარჯვებულია ჩვენი სახელმწიფო, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ვართ ევროპული ცივილიზაციის ნაწილი. დიახ, შეთანხმება, თანხმობა, კონსენსუსი, კომპრომისი, ეს არის ევროპული სტანდარტი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ ევროპულ ასე ვთქვათ განვითარებას გავაგზავნებთ. მე იმედი მაქვს, რომ ეს დოკუმენტი იქნება საფუძველი საქართველოში დაპირისპირების დასრულების. მე ნამდვილად არ მინდა, რომ უცხოელად თქვა საქართველოს იყოს ბოიკოტების ქვეყანა. მე მინდა, რომ საქართველოს იყოს თანხმობების ქვეყანა. მე არ მინდა, რომ საქართველოს იყოს გაჭირვების და შიმშილის ქვეყანა. ეს უნდა იყოს განვითარების ქვეყანა. მე არ მინდა, რომ საქართველოს იყოს მუდმივი დაძაბულობის ქვეყანა, არამედ იყოს ჯანსაღი კამათის, ჯანსაღი მსჯელობის ქვეყანა, იდეებით პაიქრობის ქვეყანა, ხალხზე ზრუნვაზე კონკურენციის ქვეყანა და დარწმუნებული ვარ, რომ თუ ყველანი მოვინდომებთ, ამას აუცილებლად შევძლებთ და კიდევ ერთხელ ეს ისტორიული დღე უნდა გამოვიყენოთ ყველა პოლიტიკურმა ძალამ, ყველა ადამიანმა, ვისაც აზრი ეკითხება ამ ქვეყანაში, რომ ჩაუყაროთ საფუძველი ახალი თანამედროვე სტანდარტის საქართველოს მშენებლობას, რომელიც მალე გახდება ევროკავშირის და ნატოს წევრი. მე ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა ყველას. Good evening, everybody. I would like to express my gratitude towards President Charles Michel for this great job and efforts to achieve this agreement. Thank you, Madam President. I am first time meeting you, and I would like to thank you not only for hosting us, but also for your initiative regarding the pardoning. Thanks to the ambassadors Hartzell and Degnan, because they worked day and night on weekends, 24 hours, all the time to reach this agreement, which is very important. And now we do not have losers. Everybody is winner. And main winner are the people of Georgia as well as our state. And we showed by the signing this agreement that we are part of the European civilization, and which is based on the consensus, on the agreements, on the compromise. And we will continue this work to come to the end of the confrontation, whether to have such a Georgia where will be no confrontation, which will be developed country with the healthy discussions, ideas, care about people, and we will manage it if we wish. And we will use, all of us, this opportunity to join this current and standard, and I believe that Georgia will be member of the EU and NATO one day. მინდა ორი სიტყვით მიმართო ბატონ მიშელს და ყველასთან ერთად გადაუხადო დიდი მადლობა მისი ძალისხმევისთვის. I would like to address Mr. Michel as well and thank him very much for all his efforts. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თქვენი ჩართულობა, ეს არის ევროკავშირის ჩართულობა და ეს ნიშნავს ორ რამეს. ერთი, რომ საქართველოს და გეთანხმებით სხვა პერსპექტივა არ გააჩნია და მეორე, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ევროკავშირისთვის, მისი სტაბილურობა და მისი დემოკრატიულობა. So I would like to express my gratitude towards President Michel and express it for all those efforts and underline two things, that his involvement and engagement is engagement of the EU, which means that Georgia does not have another perspective, other way, and another one, that Georgia is very important for the European Union when it will be democratic and developed. ძალიან დიდი ნაბიჯი გადაიდგა შიგნით საქართველოში პოლიტიკურად დეპოლარიზაციისკენ და ეს ჩემთვის პირადად და მე მგონი მთელ საზოგადოებისთვის არის ძალიან დიდი რამ, მაგრამ მეორე ნაბიჯი უნდა გადავდგათ ერთად.
ამ შეთანხმების შედეგად საქართველოსთვის გზა ევროინტეგრაციისკენ ხელახლა და ბევრად უფრო აქტიურად უნდა გაიხსნას. ამაზე მე დიდი იმედი მაქვს, რომ დავიწყებთ ძალიან სწრაფად მუშაობას და მე ძალიან მინდა, რომ ეს დაიწყოს ხვალვე თქვენი ვიზიტით. So there is a very big step made in Georgia by this agreement. This is towards the depolarization, and for me as well as for the whole Georgia. And I think that the second step which we will make together is the Georgian step towards the Euro integration, and this should be done very actively. And I hope that we will start to work on it very promptly, to start it from even from tomorrow through your visit. Mr. President, the floor is yours. President, Madam Ambassador, Mr. Ambassador, dear political leaders, I am tonight in Brussels, but my heart is tonight in Georgia. 6 weeks ago, I met with you all in Georgia, in Tbilisi. And you remember that I called on you to relaunch political dialogue, to set aside the political stalemate in your country. And we met at the President's Palace, where you are meeting tonight. And the President's Palace, but also the presidential institution, is the symbol of Georgia's unity. I put on the table 5 substantive points that needed to be addressed to overcome the challenges in the country. And I promised you I would remain engaged, and I appointed my personal envoy, Mr. Danielson, who visited Georgia twice and who had many meetings with all of you. I asked my diplomatic team to support very actively the process. And 6 weeks later, the political crisis is over. I want to thank you all for your commitment and courage to put your differences aside in the interest of Georgia. I'd like to thank the diplomatic team that has worked so tirelessly with you, Christian Danielson, as well as Ambassador Hartzell and Ambassador Degnan. We appreciate all your efforts. I am thankful to the Prime Minister for his vision, and to you, political leaders and elected members of opposition parties, for your courage and your courageous political choices. Madam President, I'd like also to thank you. We were in close contact throughout this period. You shared your advice with me. It was extremely useful for me. Thank you for your wisdom. Dear friends, this agreement is not the finish line. This agreement is the starting point. The starting point for your work towards consolidating Georgia's democracy and for your work taking Georgia forward on its Euro-Atlantic future. Georgian citizens count on you to focus on Georgia's pressing challenges: the economy, COVID-19 pandemic and its fallout, reforms on the rule of law and the judiciary, the regional challenges, but also the support for the democratic institutions. To those who have not signed the agreement today, I'd like to urge you to consider joining in the interest of Georgia's inclusive, multi-party democratic future. Lastly, I believe that today's new chapter is particularly important in the difficult regional context. The region is facing many challenges, as the Nagorno-Karabakh war painfully reminded us last year. Today, the military buildup along Ukraine's borders and in the illegally annexed Crimea is of deep concern. The way you have addressed the stalemate today is particularly crucial in this regional context. It's truly European way of resolving the crisis. And I have the pleasure to announce that I will come to Georgia tomorrow
in order to meet all of you, to express also a signal of confidence and to discuss with you how we will take more steps together in order to strengthen the ties between Georgia and the European Union. I'm impatient to see you tomorrow. Thank you and all the best. პატივცემულო ქალბატონო და ბატონო ელჩებო, ქალბატონო პრეზიდენტო, პოლიტიკურო ლიდერებო. ჩვენ პირდაპირ ეთერში თვალს ვადევნებდით უმნიშვნელოვანეს გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას ისტორიული შეთანხმების ხელმოწერას. მე მაყურებელს შევახსენებ, საქართველოს პრეზიდენტის სასახლიდან იყო ეს პირდაპირი ჩართვა. ბატონო ალუდა, ჩვენ ფაქტობრივად აღარ დაგვჭა დრო, მაგრამ ძალიან მინდა მოვისმინოთ თქვენი შეფასება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს ის პოლიტიკური პარტიები, რომლებმაც არ მოაწერეს ხელი დღევანდელ ამ დოკუმენტს, რომლის ხელმოწერის ტრანსლაცია ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერში. თქვენი შეფასებით, რა დღის წესრიგი ელით მათ? როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? ანუ როგორ არის სამართლებრივად? შეიძლება თუ არა რომ გავიდეს თქვათ რამდენიმე დღე და მათ შეცვალონ თავიანთი გადაწყვეტილება და გადაწყვიტონ რომ უნდათ ხელის მოწერა. ინდივიდუალური ხელმოწერები იქნება ეს თქვათ ვიღაც კონკრეტული პოლიტიკოსების მხრიდან თუ პარტიების მხრიდან. თქვენი შეფასება მაინტერესებს და რაც ყველაზე მთავარია, არის თუ არა დღევანდელი საღამო პოლიტიკური კრიზისის დაძლევის და რაღაც ახალი, ბევრად უფრო მშვიდი და დაბალანსებული პოლიტიკური ისტორიული ფურსლის დასაწყისი. უპირველეს ყოვლისა, მინდა აღვნიშნო და ვფიქრობ, ამ შეფასებაში არ ვიქნები ასე ვთქვათ ორიგინალური, რომ დღეს ჩვენ ვიხილეთ ქართული ოცნების მხრიდან, როგორც მართველი პოლიტიკური პარტიის მიერ უაღრესად მაღალი კლასის პოლიტიკური ნაბიჯი. ამიტომ ეს არის ცალსახად უაღრესად დადებითი და პოზიტიური ნაბიჯი, რომ არა ქართული ოცნების დიახაც ჩვენი ასე ვთქვათ, ასეთი გაბედული და მომავალზე ორიენტირებული ნაბიჯი ვერცეთ შემთხვევაში ჩვენ დღევანდელი დღე სახეზე არ გვექნებოდა. ამიტომ რაც შეეხება თქვენი ასე ვთქვათ კითხვას, მე ვფიქრობ, რომ სრულიად ნათელია და ამაზე მეტი არ ვიცი ილუსტრაცია და გნებავთ მიღების ჩამოხსნა რა უნდა იყოს, როდესაც თქვენ ხედავთ, რომ ბატონმა მიშელმა გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს წესრიგება ხვალ, ამიტომ სრულიად ნათელი არის, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები საქართველოს და რა თქმა უნდა მართლ პოლიტიკურ ძალას უპირველეს ყოვლისა განიხილავენ როგორც უაღრესად სანდო და ევროპული სტილის ქვეყანას და პოლიტიკურ ძალას. აი სწორედაც, როდესაც ჩვენ არ ვიცი ჩვენი ოპონენტები თუ ნებისმიერი პირი, ვინც ჩვენ გვიგიჟინებდა, რომ მართლ პოლიტიკურ ძალას ეკისრებოდა მომეტებული პასუხისმგებლობა, დიახაც, აი ეს კლასი დღეს აჩვენა და ისტორიული დღე და დააყენა საქართველოში ქართულმა ოცნებამ დიახაც სწორედაც. ამიტომ იმ პოლიტიკურმა ძალებმა, რომელმაც დღეს ამ დოკუმენტზე ხელი არ მოაწერეს, ვფიქრობ, რომ სრულიად დაიპყრეს მარგინალიზმის ფსკერი, არა მარტო ჩვენ. შეიძლება თუ არა შარლ მიშელის ჩამოსვლა უკაცრავად გაგაწყვეტინებთ, თქვენ თქვით კიდევაც და ითქვა შეხვედრაზეც, რომ ის ესტუმრება საქართველოს ხვალ. მისი ვიზიტი გახდება თუ არა, თქვათ, აი მაგ პოლიტიკური ძალებისთვის, თქვათ, მათთან შეხვედრების ფორმატში გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ შეიძლება შეცვალონ გადაწყვეტილება. ნუ არ ვიცი ახლა რა შეიძლება ამას ეწოდოს, მანამდე იყვნენ ასე ვთქვათ ანტი-რუსულ და დასავლურ ასე ვთქვათ ქურქს ქვეშ გამოწყობილი ეს მარგინალი პოლიტიკური ძალები, მაგრამ დღეს ეს ნიღაბი საბოლოოდ ჩამოზრათ. ვფიქრობ, რომ მათ სხვა არჩევანი არ აქვს გარდა იმისა, რომ თუ უნდათ რომ რაიმე სახის პოლიტიკური სახე შეინარჩუნონ, რაიმე სახის პოლიტიკური მომავალზე კონდეთ საუბარი, ვფიქრობ, სხვა ალტერნატივა ბუნებაში არ არსებობს. ამიტომ მე
ბუნებრივია გამიჭირდება ასეთი მარგინალებისგან და დესტრუქციული ძალებისგან რაიმე გონივრული მოლოდინის ასე ვთქვათ განჭრეტა, თუმცა დაველოდოთ როგორ თუმცა ბუნებრივია ეს არის ის მოცემულობა, როდესაც ვფიქრობ, რომ არ უნდა ვიყოთ ფოკუსირებული იმაზე, რა სიტყვის პოკერია ან უგულავა, რა საკვირველია უცხო ქვეყნის მოქალაქე კრიმინალი სააკაშვილი, ვფიქრობ დღეს საქართველოს ისე როგორც არასოდეს ყავს პროდასავლური დემოკრატიის პრინციპების დამცველი და ერთგული ქვეყანაზე და ჩვენი მოქალაქეებზე მზრუნველი ხელისუფლება. დიახაც ქართული ოცნების თამამი, გაბედული და ქვეყნის მომავალზე ორიენტირებული ნაბიჯის შედეგი არის დღევანდელი ისტორიული დღე ჩვენი ქვეყნისათვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალუდა. მე მაყურებელს შევახცენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ პარლამენტის წევრი ალუდა ღუდუშაური. პოლიტიკური ინტერვიუ დღეს დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.